ჩვენ მოწმე ვართ თუ რამდენ სასწაულს ახდენს პანტანასას ღვთისმშობლის ხატი, რომელიც უამრავ ადამიანს ჰგურნობს. ადამიანები, რომლებიც მედიცინის კანონებით უკვე საფლავში უნდა იწვნენ, ეხლაც ცოცხლები და ჯანმრთელები არიან. ისინი მოდიან და თაყვანს სცემენ პანტანასას ღვთისმშობელს. წლის სექტემბერში საქართველოში ჩამომწონდა პანტანასას ღვთისმშობლის სასწაულმოქმედი ხატის ასლი. და როცა მოქონდა ეს ხატი, მახსოვს მე მამა ეფრემის ესეთ სიტყვები, რომ თქვენ არიცით კიდევ რამხელა სიწმინდეს მიაბრძანებთ საქართველოში. თუ გსმენიათ პანტანასას ღვთისმშობლის სასწაულმოქმედი ხატის შესახებ და საერთოდ თუ გჯერათ ხატების სასწაულმოქმედებისა. პანტანასას პირველად მესმის, მაგრამ ხატების მართლა რომ ჯერა და სასწაულები რო ხდება, ეს მე დიდი ხანია მომისმენ და ბევრი მინახია. ეს მინახია სხვადასხვა ქვეყნებშიც და მინახია ჩვენთანაც საქართველოში. სამწუხაროდ მაგ ხატზე არ მსმენია არაფერი კონკრეტულად მაგ ხატის შესახებ, მაგრამ მორწმუნე ვარ და მჯერავს ხატების სასწაულის. ხატების სასწაულმოქმედების მჯერა, იმიტომ რომ ეკლესიაშიც ბევრჯერ მინახავს მირონ მომდინარე ხატები, თუმცა ამ ხატის შესახებ არ მსმენია. პანტანასა, ყოველთა დედოფალი. ასე ეწოდება მე-17 საუკუნეში შექმნილ ღვთისმშობლის ხატს. ეს ხატი გასული საუკუნის 50-იან წლებში წმინდა მამას, იოსების სიხასტს, მცირე აზიაში მოხუცმა ბერებმა გადასცეს. ბერებს მამა იოსებისათვის უთქვამთ. ხატი სასწაულმოქმედია და დედასავით გაუფრთხილდიო. პანტანასას ხატი მამა იოსებმა ათონის მთაზე წააბრძანა. იმ ხანად წმინდა მთაზე კვიპროსიდან ახალგაზრდა მამაკაცი ყოფილა ჩასული. მას მცირე აზიიდან ჩამობრძანებულ პანტანასას ხატთან მიახლოვება უცდია. ამ დროს ღვთისმშობლის სახე ზისხივივით განათებულა და ახალგაზრდა კაცი ძირს დაცებულა. ყოველივე ეს მამა იოსებს საკუთარი თვალით უნახავს. ახალგაზრდა კაცი მაგიით ყოფილა გადაცებული. მომხდარის შემდეგ კი დიდ სინანულში ჩავარდნილა და პანტანასას ხატისთვის განსაკუთრებული თაყვანი უცია. ყოველთა დედოფლის ხატის სასწაულმოქმედების შესახებ ხმა მთელ ათონის მთას მოედო. იოსების სიხასტის გარდაცვალების შემდეგ მისმა სულიერმა შვილმა იოსებმა თავისი მოძღვრის კიტიდან პანტანასას ხატი ვატოპედის მონასტერში გადააბრძანა. მონასტრის საძმომ ხატი დიდი პატივით მიიღო და საერთო სალოცავის ჩრდილო აღმოსავლეთ სვეტთან დააბრძანა. Η Παναγία η Παντάνασα είναι μια εικόνα. მიუხედავად იმისა, რომ ვატოპედი ერთადერთი მონასტერია მსოფლიოში, სადაც ღვთისმშობლის 7 უძველესი სასწაულმოქმედი ხატია დაბრძანებული, პანტანასას ხატი მართლმადიდებლებს შორის ყველაზე ცნობილ სასწაულმოქმედ ხატად იქცა. მართლმადიდებლური სამყაროს თითქმის ყველა კუთხიდან გთხოვენ და ჩვენც ვაგზავნით მის ასლებს, რომლებიც უამრავ სასწაულებს ახდენენ. განსაკუთრებით კიბოთი დაავადებულები ინკურნებიან. ადამიანები, რომლებიც მედიცინის კანონებით უკვე საფლავში უნდა იწვნენ, ახლაც ცოცხლები და ჯანმრთელები არიან. გვაქვს მადლობის უთვალავი წერილი, სადაც ადამიანები ადასტურებენ იმ სასწაულებს, რომლებიც პანტანასას ხატისგან მიიღეს. პანტანასას ხატის პირველი დიდი ასლი 1993 წელს ათონელმა მამებმა საბერძნეთისთვის დაწერეს და დანიშნულების ადგილისაკენ საზეიმოდ გააცინეს.
ამბავმა ყოველთა დედოფლის ხატის სასწაულმოქმედების შესახებ უკრაინასა და რუსეთშიც ჩააღწია. წმინდა იოანე კრონშტანტელის მოწყალების საზოგადოების თხოვნით, ვატოპედის მონასტრის წინამძღვარმა მამა ეფრემმა რუსეთისთვის პანდანასას ხატის შექმნა აკურთხა. 1995 წლის 11 აგვისტოს ყოველთა დედოფლის ხატი ივერიის ღვთისმშობლის ხატთან ერთად რუსეთში ჩააბრძანეს. რუსული ჟურნალი დუხოვნაია ნივა წერდა. ყოველთა დედოფლის სასწაულმოქმედი ხატის წინაშე ლოცვის შედეგად მოხდა ადამიანების მძიმეს ნეულებათაგან სასწაულებრივი განკურნება. ზეციური დედოფალი უსაზღვრო მწუხარებით შესწერის ჩვენს უძლურებას და ახლად მოვლენილი ყოველთა დედოფლის სახებით გკურნავს. ცნობები პანტანასას ხატის სასწაულმოქმედების შესახებ თბილისშიც გავრცელდა. 1997 წელს გაზეთ მრევლში დაიბეჭდა სტატია ყოველთა დედოფალი. მრევლის მე-7 ნომერს ვაკეთებდით, როდესაც ათონის მთიდან ჩვენმა თანამშრომელმა ირაკლი გამკამიძემ ჩამოგვიტანა პანტანასას ასლი. და იქვე მოაყოლა ამბავი იმის შესახებ, თუ რა სასწაულები აღასრულა ამ ხატისგან დამზადებულმა ასლმა რუსეთისათვის. ძალიან დავინტერესდი, ძალიან მოგვინდა რომ მოგეთავსებინა ეს მასალა მრევლში, მაგრამ ასე ზეპირი გადმოცემით მაინც მწირი იყო. და სულ ცოტა ხანში ვიგებთ, რომ რომელიღაც ჩვენს ახლობელთან სტუმრად ჩამოდის რუსეთიდან მღვდელი, რომელსაც ჩამოაქვს ჟურნალი, სადაც მოთხრობილია დაწვრილებით ამ ხატის შესახებ და ამ ხატისგან აღსრულებული სასწაულების შესახებ. ნუ ჩვენ სიყვარული საზღვარი არ ქონდა, რა თქმა უნდა, სასწრაფოდ დავამზადეთ და გავამზადეთ მასალა მრევლში დასაბეჭდად. მაგრამ მანამდე ასეთი რამ გავაკეთეთ. დავამზადეთ პატარა ხატები, დავამაგრეთ გაზეთს და გავუშვით მკითხველთან. და ძალიან გვინდოდა, რომ ის რაც ჩვენ გავიგეთ, ის რამაც ჩვენ აღვაქვთ ან რამაც რაღაცა განსაკუთრებით გამშვალ ამ ხატის მიმართ და მისი მადლმოსილების მიმართ გვინდოდა რომ მკითხველსაც იგივე ეგრძნო. და რაც მთავარია, ქმედითი დახმარება მიიღო ამ ხატებისგან და საოცრება მოხდა ასე ქაღალდის ხატებმა, ასლებმა უამრავი სასწაული მოახდინეს, რაც ჩვენ გავიგეთ და რაც ჩვენ არ გავიგეთ, კიდე ეს კიდევ ცალკე. მამა იყო ძალიან მძიმე თავად, გვეწვა საავადმყოფოში, ცოტა უკეთ შეიქმნა, გამოვწერეთ იქიდან და სახლში მოყვანის შემდეგ დაიწყო გულის შეტევები საშინელი. ნუ ტაქტიკულად განუწყვეტლე მქონდა სულ ეს რაღაცა პატარა ინტერვალებით შეტევა. ძალიან შევშინდით, იმიტომ დიდი ხნის ავადმყოფი იყო, სულ ეს აწუხებდა გული ძნევა და მე ბუნებრივია ვერ გამოდიოდი შინიდან, ამიტომ წავედი სამსახურში გამეფრთხილებინან და მე თქვა რომ ვერ ვივლი რაღაც პერიოდის განმავლობაში. შეხვდა მეგობარი ირინა ფურცელაძე, რომელმაც მითხრა ამ ხატის არსებობის შესახებ და ის რომ მისი ასლები, აი ეს არის კონკრეტულად ის ხატი, პანტანასას ღვთისმშობლის ხატი, რომელიც არის სწრაფლშემწეს, ნეულთაშემწე და მე ამ ხატს მოგიტანო ასლსო პატარასო და დავდე მამას თავთანო და ნუ კარგია, ვიციო. მართლა მომიტანა. ნუ იმ საღამოს ძალიან ცუდად იყო და მთელი ღამე არ მიძინია, ვკითხულობდი ლოცვებს. და უცებ დამემართა უცნაური რამ, დავკარგე მოძრაობის უნარი, მეტყველების უნარი, აი გავქვავდი ესე და ხედავ რას, რომ გაჩნდა სილუეტი ქალის ამას თავთან ესე საწოლთან და მახსოვს ყველაზე მეტად ხელები, აი ამ ხატსაც დავაკვირდებით, აქ სპეციფიურია ეს ხელი. აი ეს ორი ხელი თავზე დაადო და აი სინათლის წყაროს ხო რაღაცა სიბნელეში ხელს რო დააფარებ და აქედან ეს გამჭვირვალესავე ჩანს ხაზები ხო ეს თითების შორის. აი ეს ხედავ ამას ორი ხელი, აი ეს ჩამოატარა
თავიდან ბოლომდე შემომხედა და გამიღიმა და გაქრა. იმ დღის მერე 3 წლის განმავლობაში გარდაცვალების დრომდე კაც გული არ წარმოდგენია, დადიოდა ჩვეულებრივად ნორმალურად. კაცი რომელიც წლების მანძილზე იყო მძიმე ავადმყოფი. მე ნამდვილად ამ ხატს მივაწერ, ამ სასწაულს და სხვას ვერაფერს. წელს ქეთევან-წამებულის სახელობის ეკლესიის წინამძღვარმა მამა გიორგი რაზმაძე თხოვნით მიმართა ვატოპედის მონასტრის საძმოს, რომ ქეთევან-წამებულის ეკლესიისთვის პანტანასას ხატის ასლი შეექმნათ. ძალიან გულისხმობით მოეკიდე ნათონინავი ამ ჩვენს თოვნას. მინდა ვახსენო აგრეთვე ის ფაქტიც, რომ უამრავმა ადამიანმა მრევლისერმა და ონკოლოგიურმა ავადმყოფებმა მოაწერეს თოვნას ხელი იმ შესახებ, რომ საქართველოსთვის შექმნილიყო პანტანასას ღვთისმშობლის ხატი და ჩამოსულიყო საქართველოში და ამაზე ვსაუბრობ ზუსტად 2003 წელს ეს თხოვნა იქნა შესრულებული, დაიწერა საგანგებოდ ქეთევან-წამებულის აზრისთვის და 2003 წლის 3 სექტემბერს საქართველოში ჩამომწანდა პანტანასას ღვთისმშობლის სასწაულმოქმედი ხატის ასლი. და როცა მოქონდა ეს ხატი, მახსოვს მე მამა ეფრემის ესეთ სიტყვები, რომ თქვენ არ იცით კიდევ რამხელა სიწმინდეს მიაბრძანებთ საქართველოში. და სულ რამოდენიმე ხანში მართლაც მოხდა ისე, რომ ადამიანებში, რომლებიც ესეთი ონკოლოგიური დაავადებებით იყო სნეული, მოხდა კურნება, რამოდენიმე ესეთი შემთხვევა დაფიქსირდა და ესე ნელა გაითქვა პანტანასას ხატმა სახელი. პანტანასას ხატი ავჭალაში, ქეთევან-წამებულის სახელობის ეკლესიაში დააბრძანეს. იმავე წელს ზემო იმერეთში, მღვიმევის დედათა მონასტერში, იქ მოღვაწე დედების მიერ პანტანასას ხატის კიდევ ერთი ასლი დაიწერა. საქართველოში შექმნილი ხატის ასლი მადლის ასაღებად ათონის მთიდან ჩამობრძანებული პანტანასას ხატის გვერდით დააბრძანეს. ერთი კვირის შემდეგ ყოველთა დედოფლის ხატის ქართულმა ასლმა თბილისში, ქვემო ბეთლემის ტაძარში დაიდობინა. წელში ვიყავი საზღვარგარეთ სამუშაოდ. უნდა მუშაობის პერიოდში ცუდად ხდებოდი ხოლმე, ისეთი რაღაცები მემართებოდა, რომ ეს ხედაყვა მეკეტებოდა წინ გუნტერზე, გეგონება ორი კაცი აი ესე აქეთ-იქიდან გლეჯავს ისეთი რაღაცები მემართებოდა. უნდა მე ექიმთან რომ მივედი, დღეს რომ სასწრაფო საოპერაციო ხარ, სტენოკარდია მქონდა. და ძალიან დიდი თანხა მოითხოვეს საოპერაციოდ, ახლა როგორი $10,000 მარტო შემოწმებაზე და 80,000 მერე ოპერაციაზე კიდე რომ რაც უნდა გაეკეთებინათ. იქიდან სახში დაუკავშირდი ჩვენებს, რომ ესეთი ამბავია, ახლა და ჩამოდი და წამოსული და წარმოვდიოდი, იმიტომ მუშაობდი და აკაური პირობებიც არ მიშვედა რომ წამოსულიყო. მამაო ჩემ მეუღლეს მისცა პანტანასას ღვთისმშობლის ზეთი, რომელიც რომ ჩემ არ ყოფნაში მეწასული ვიყავი რომ აქ ჩამოაბრძანეს. და ღვთისმშობლის სარტყე. და როგორც ჩამომივიდა თუ არა ის, მე ისეთ მდგომარეობაში ვიყავი რომ წარმოიდგინეთ დღეში 5-ჯერ 6-ჯერ ნიტროგლიცერინს ღებულობდი, რომ ექიმისგან გაფრთხილებული ვიყავი, სადაც კი ოდნავ ისე იგი დამიჭერდა, ჩამეკეტებოდა ყბა და ის უნდა გავჩერ ნაბიჯი არ უნდა გადამედგა, თორე შეიძლება ბოლო აღმოჩნდეს მაგნაბიჯის გადადგმა. და ყოველ იმაზე 5-ჯერ 6-ჯერ ვიღებდი ამ ნიტროგლიცერინს და როგორც ჩამომივიდა ზეთი და ღვთისმშობლის სარტყელი, ღვთისმშობლის სარტყელი გავიკეთე ტანზე და თითქმის დღესაც კი ზედა მაქვს ყოველთვის წარმატარება. და დავიწყე ზეთის ცხება. აი 4-5 დღე რო ზეთი ვიცხე, უკვე დღეში 2-ჯერ თუ მჭირდებოდა ნიტროგლიცერინი რა. ის კვირა როგორც ჩაიარა ერთ კვირამ, მეორე კვირა რო დაიწყო, უკვე საერთოდ აღარ მიხმარია. 2000 წელს მე დამიტკის და ცეგეპატიტი ვიწექი, ბოტკინი მქონდა. და ბალახებს ვიღებდი უბრალოდ, მაგრამ მაინც მქონდა ისე რა გააკრობდა იმას და ესე იგი არ ღვთისმშობლის მადლით, ალბათ რო წავედი და ავიღე
ხელმეორედ ანალიზები, ვიყავი ავერსის კლინიკაში საბურთალოზე. გამოვიდა პასუხი ისეთი რაღაცა, რომ გავშრი მე თვითონ კაცი, რომ ცეგეპატიტიც აღარ მქონდა. აბსოლუტურად აი მკურნალობის გარეშე, აი ზეთის ცხებამ და ღვთისმშობლის სარტყელმა გამკურნა. ხდებოდა ისეც, რომ აი წარმოიდგინეთ მეოთხე სტადიაში ქონდა ადამიანს იმ სიმნე, მისი ძმა დადიოდა, იმიტომ რომ მას სიარული არ შეეძლო, პარაკლისებს ესწრებოდა და ჩვენ გავად ანეძეთი პარაკლისებს შევიხსენებდით ამ ადამიანს და ბოლოს მოხდა ისე, რომ ეს ადამიანი გერმანიაში დააფრინეს, რომ სასწრაფო ოპერაცია ჩაეტარებინათ. და როცა დაწვა სამთხოვოში გამოკვლევებზე აღმოჩნდა, რომ სრულად იყო განკურნებული. და ეს დაემთხვა 3 სექტემბერს, 3 სექტემბერი მინდა გითხრათ, რომ ეს არის პანტანასას ხატის ჩამობრძანება საქართველოში და როცა ლიტანიობით მშენებარე, მისახელობით მშენებარე მონასტერში მივდიოდი და მივაბრძანებით ხატს, რომ იქ პარაკლისი აღვევლინა, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისთვის გზაში გახარებული დაგვეწია ეს ადამიანი და გვახუწყა, რომ ეს ასწავლი მოხდა და ამას ჟურნალისტები ეცრებოდნენ სხვადასხვა არქის და გვეკითხებოდნენ, რომ თუ ხდება სასწაული და მოუტრიალე და უთხარი, აი არ ადამიანი და თქვენ თვითონ ნახავთ, რომ ესეთი სასწაულები არსებობს. არის ესეთი მომენტიც, რომ როცა ადამიანს ამაცხის ნეულება რაღაცა ესეთი წუხარება ეწევა, ძალიან მაღლღებულობს ხოლმე ღვთისგან წყალობა, ძალიან ხშირად ხდება, რომ ერთხელ გადახდილი პარაკლისი ან ერთხელ ნათქვამი აღსარება ან ზიარება მისთვის საოცარი კურნების საწინდარი ხდება, მაგრამ არიან კატეგორია ადამიანებისა, რომელიც არ იკურნებიან, არ ხდება მათზე შეწევნა, მაგრამ ეს ყველაფერი ღვთისგანგებულებით ხდება. ზოგს აძლევს უფალი წყალობა, ზოგს არა, იმიტომ რომ უფალი ადამიანს ესეთ მდგომარეობაში, ესეთ განსაზღვრაში აკופეს მანამდე, სადაც მისი სულისთვის ექნება ეს აუცილებელი. მაგრამ ერთი უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ ამ წუთის სოფელში ვცხოვრობთ. თავარია სულიერ სრულყოფას მივახციოთ ამ წუთის სოფელში და გაწმენდილი წავდეთ ღვთის წინაშე. 2008 წელს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, უწმინდესის და უნეტარესის, ილია მეორის ლოცვა-კურთხევით და მამა გიორგი რაზმაძის თაოსნობით ზახესის მიდამოებში პანტანასას სახელობის დედათა მონასტრის მშენებლობა დაიწყო. რამოდენიმე ადამიანში, დედებში, მომავალ დედებში, უფრო სწორად ჩამოყალიბდა აზრი, რომ სრული ჰქონდათ მონასტრული ცხოვრების დაწყებისა. და შემდეგ ფიქრი რაღაც გარკვეული დროის შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ არა ტაძარი, არამედ მონასტერი აშენებული იყო მის სახელზე, პანტანასას ღვთისმშობლის სახელზე, ეს ხატიც გამობრძანებული იყო ამ სავანეში და მისთვის ესეთი განსაკუთრებული ადგილი შეგვერჩია. და ამ ადგილის შერჩევა ესეთი შემთხვევით მოხდა. სულ რამოდენიმე კლდის ფრაგმენტი იყო, რომელიც ესეთი ქვემოთ ძალიან საოცარ და მიმზიდველად გამოიყურებოდა და როცა ამოვედი და დავათვალე ეს ადგილი, აღმოჩნდა, რომ ეს ადგილი ნამდვილად იყო ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სამკვდრებელი. აი ამ წუთამდე ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა შეინახა თავისთვის როგორც ჩანს ეს ადგილი. არანაირი წყარო და საშუალება დაფინანსების არ ყოფილა, ესეთი კეთილი ხალხის ნებასმეველზე თუ ვინმე რამე შემოწირავდა და ესეთი ასე ვთქვათ შიშველი ხელებით და სრული ენთუზიაზმით მოხდა ამ ყველაფრის მშენებლობა და დღეს ხედავთ, რომ ცენტრალური ტაძარი, სატრაპეზო მცირე ზომის ეკლესია და რაღაც სხვა სათავსოები უკვე აშენებულია. იქით მხარეს ვაპირებთ დედათა საცხოვრებელი კელების მშენებლობას კლდის ფერდობზე გამოყვება აქეთ და გვირაბით დაკავშირებული იქნება სატრაპეზო და სახელოსნოებთან, ისევ ეკლესიასთან. ქვემოთ სართულზე იქნება სატრაპეზო, ამ სართულზე იქნება განთავსებული სახელოსნოები, სამკერვალო, ხაწერის და ასე შემდეგ. აი ამ ორი ქვაზე შემდგომში იქნება სასტუმრო კელიები მომსვლელი სტუმრებისთვის და შეეძლებათ, რომ აი ამ აშენებულ შემდეგ სასტუმროში ადამიანები მომლოცველები დარჩენ და დაესწრონ ხოლმე ღვთისმსახურებებს, ზედების ლოცვას. ფუნდამენტის შესხმაზე, სერიოზული თანხა დაიხარჯა რა, ბევრი ბეტონი წავიდა და ისეთი მომენტი იყო, რომ ხელოსნებმა როცა ჩაასხეს ეს ბეტონი, მამაოს ეკითხებოდნენ, რომ გავაგზავნოთ თუ არა, ვაგზავნებ თუ არა, რა, ფინანსურ საკითხებთან იყო დაკავშირებული და მამაო გვერდზე მედგა ესა და მამაო ეუბნება, კი ვაგზავნებთ, აბა რა, თქვენ წახვალთ ახლა, რაიონიდან იყვნენ ჩამოსულები და ერთ კვირაში გავაგზავნებთ ამ ყველაფერს და მე ჩუმად ვეუბნებოდი მამაოს, რომ მამაო მეთქი რითი აგზავნებთ, მეთქი 300 ლარი გაქვს დარჩენილი მეთქი. არა უშავსო, ღმერთი მოგცემსო და
ის იყო და იმ დღის მართლა არ გაჩერებულა მშენებლობა რა ესე ყველაფერი მიდის 2 წლის მანძილზე შეუჩერებლად მიდის მშენებლობა მართალია ნელი ტემპებით მაგრამ ნუ მიდის რა გაჩერებული არ არის ეს ყველაფერი რა მოუხდა მამაო ძალიან მოუხდა ყოველი წლის 3 სექტემბერს პანტანასას ხატის საქართველოში ჩამობრძანების დღე აღინიშნება. ყოველთა დედოფალს საზეიმო მსვლელობით ქეთევან-წამებულის სახელობის ეკლესიიდან მშენებარე სამონასტრო კომპლექსისკენ მიაბრძანებენ. მშენებლობის დასრულების შემდეგ პანტანასას ხატი თავისი სახელობის მონასტერში სამუდამოდ დაიდებს ბინას. მსვლელობაში ის ადამიანებიც იღებენ მონაწილეობას, რომლებმაც ყოველთა დედოფლისგან შემწეობა მიიღეს. Plasturi leite. Da comunebătă răs, santos, vicos, plătiți ერთ მაჯავთელს. ყოველდღე ვკითხულობდით პანტანას თვითონ დაუწყდა. მთელი ოჯახი. მთელი გერმანიაში მოგვიწთა წასვლა. და იქ რომ ჩახვედით იქაც ძალიან პატარა შანსი. ან ჯერ გვეუბნებოდი რომ საერთოდ ვერ გადავაფრენდით ბავშვს. დანაც ძიმეთი იყო. მაგრამ ჩავფრენდით აბსოლუტურად უსაფრთხოდ. მე ძალიან ცოტა შანსი მოგვწეს 80% 20 რო გადარჩევ. თუ გადარჩევ და აუცილებლად გადანერგვა უნდა დაჭირვებოდა, რომელიც ჩვენ შემთხვევაში სარისკო იყო, იმიტომ რომ 1 წლის იყო მაშინ. და ხა აბსოლუტურად გამყარდა. არც გადანერგვა დაგჭირვებია. ქიმიოთერაპიის კურსიც ძალიან ნადვილად გავიარეთ. ერთ-ერთი ყველაზე რთული ფორმა ჰქონდა ლეიკემიის. ანასამწორნე წავითარცახ მე საგანვიდა და შრომათაგან ეგვიპტისათა განერაელი ისრაელთა ღაღადებდა სვესა ჩვენსა და ოფას საუგალობდეთ ოლაც მინდა ღვთისმშობელო გვაცხოვნე ჩვენ გარემოცული მრავალთა განსაზღვრებთაგან შენ დამოვერტვი ჰაიდე დოფალო დავითხოვთ ხალობასა ჭირთა დაურვათაგან მიხსენმე სნელო დამაცხოვარო განწიროთაო ოლაც მინდა ღვთისმშობელო გვაცხოვნე ჩვენ შენ მაშფოთებენ მევნება დაგვეთებანი დამრავლი თაურვიდა აღავსებ ესურსა ჩემსა
გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს. დღეს იცით რომ არის პანტანასას ხატის ჩამბრძანების დღე და არის წმინდა მამის ნექტარიოს პენტაპოლელის წმინდა ნაწილების მოძიების დღე. მადლობა ღმერთს, რომ ამას ვერც მოვიფიქრებდით რამდენიმე წლის წინ, რომ მის სახელზე პანტანასას ღვთისმშობლის სახელზე აქ მონასტერი აშენდებოდა. ეს ყველაფერი ღვთისგანგებაა, ეს ყველაფერი პანტანასას ლოცვა კურთხევაა და კიდე ბევრი გაკეთება, კიდე უფრო მეტი გაკეთება, კიდე მეტი სასწაული მოხდება და მადლობა ღმერთს, უამრავი ადამიანი მოდის, რომელიც ამ ხატისგან ყოველთა დედოფლისგან, პანტანასას ღვთისმშობელისგან ძალიან დიდ წყალობას იღებენ. და ჩვენ სადაგვრჩენე ერთადერთი მუხმოტრით ვთხოვოთ პანტანასას ღვთისმშობელს შემწეობა, წყალობა, ამ მონასტრის აღშენდებლობა, ამ მონასტერში მომავალი დედების სწორად ცხოვრება, სწორად ფორმირება და რაც მთავარია, ჩვენი სულის ხონება. და მერწმუნეთ რომ როცა ადამიანი ევედრება ყოველწმინდა ღვთისმშობელს, ის არასდროს არ ტოვებს. მე ყოველთვის მახსენდება მამა ეფრემის სიტყვები, როცა ამბობდა რომ თქვენ ნაარისით რამხელა სიწმინდე მობრძანდება საქართველოში. ეს ყოველ დღეს, ყოველ საათს, ყოველ წუთს ეს სასწაულმოქმედი ხატი ამ თავის წყალობას ქართველენს ხრენს და იმედია რომ მომავალში ჩვენს მერეც მოფენს. იმიტომ რომ ჩვენით არ იწყება და ამთავრდება ეს ღვთისმოფენი. აუცილებლად მოფენს იმ ადამიანებს, რომელიც შემდეგ მომავალ ცხოვრებაში ჩვენ რო აღარ ვიქნებით და აქ უამრავი ადამიანი გაიზრდება, უარი მონაზონი მოვა და იღვაწებს ამ ადგილზე, შემდეგ იმათაც მისევ ძალიან დიდ წყალობას. და მერწმუნეთ რომ ეს ნამდვილად ესე იქნება. ეს განსაკუთრებულად ვთხოვოთ პანტანასას ღვთისმშობელს შემწეობა, განსაკუთრებულად ვთხოვოთ რომ ეს მონასტერი მალე დასრულდეს, მშვილობიანად დასრულდეს და ყოველთვის ღვთისადიდებელი ჰიმნები ისმოდეს ამ ჩინებული მონასტერიდან. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგუთხო და პანტანასას ღვთისმშობლის მოწყალება არ მოგვაკლოს და წყალობა ღმერთმა.